საქართველოს ამერიკის შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტი მაიკ პენსი ეწევა ვიზიტის დეტალები რამდენიმე წუთში. ვენეციის კომისიის თავმჯდომარის ვიზიტი საქართველოში დასრულდა, ჯანი ბუკიკიო არასამთავრობო ორგანიზაციებს შეხვდა. ქრონიკული დაავადებების სამკურნალო მედიკამენტებით უზრუნველყოფის პროგრამა ხვალიდან ამოქმედდება, რა პროცედურებია საჭირო წამლების მისაღებად. მოგესალმებით, ეთერში მოამბე 12 საათზე სტუდიაში მარიამ ვაშაძე მუშაობს. ივლისში საქართველოს ამერიკის შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტი მაიკ პენსი ეწევა ამის შესახებ ინფორმაციას ამერიკის საელჩო და თეთრი სახლი ავრცელებენ. მაიკ პენსის ვიზიტთან დაკავშირებით განცხადება გაავრცელა საქართველოს პრემიერ-მინისტრმაც. დაგეგმილი ვიზიტის დეტალებსა და გაკეთებულ შეფასებებს რატი ხვისტანი გაგვაცნობს ახლა პირდაპირ ეთერში, რატი გისმენთ. ამერიკის ვიცე-პრეზიდენტი მაიკ პენსი საქართველოს 31 ივლისს ეწევა და 1 აგვისტომდე დარჩება, შეხვედრებს კი საქართველოს პრეზიდენტთან, პრემიერ-მინისტრთან და სხვა პოლიტიკურ ლიდერებთან გეგმავს. როგორც დღეს მთავრობის სხდომაზე პრემიერმა გიორგი კვირიკაშვილმა განაცხადა, მან მაიკ პენსი საქართველოში პირადად მოიწვია ამერიკაში ვიზიტის დროს და ის მოხარულია, რომ პრეზიდენტის ახალმა ადმინისტრაციამ გადაწყვეტილება ასეთ მოკლე ვადაში მიიღო. დღეს ოფიციალურად დადასტურდა ის, რომ 31 ივლისი 1 აგვისტო შედგება ვიზიტი საქართველოში და ეს რა თქმა უნდა არის გამოხატულება ამერიკის შეერთებული შტატების მხარდაჭერისა საქართველოს მიმართ. ძალიან სასიხარულო ასევე ის, რომ ახალი ადმინისტრაციის პირველივე დღიდანვე ჩვენ მოვახერხეთ და დავამყარეთ ყველაზე მაღალი დონის კონტაქტები ახალ ადმინისტრაციასთან და ჩვენ ძალიან გვიხარია, რომ სამ ქვეყანას შორის, რომელიც ვიცე-პრეზიდენტმა აირჩია ვიზიტისთვის, ეს გახლავთ ესტონეთი, საქართველო და მონტენეგრო, არის საქართველო როგორც უმნიშვნელოვანესი პარტნიორი ამერიკის შეერთებული შტატების. ამერიკის შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტის დაგეგმილ ვიზიტთან დაკავშირებით შეფასებებს აკეთებენ დეპუტატები და ექსპერტები. საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ამ პერიოდში ამერიკის ვიცე-პრეზიდენტის ვიზიტი განსაკუთრებული მხარდაჭერაა, ხოლო ოპოზიციაში ამბობენ, რომ ამერიკის მხარდაჭერა არასდროსაა უპირობო და მთავარი პირობა საქართველოს დემოკრატიული განვითარებაა. შეეხება ექსპერტებს, ისინი ამბობენ, რომ ბოლო პერიოდში ამერიკის მხარდაჭერა საქართველოს მიმართ განსაკუთრებით არის გაზრდილი. ეს არ არის მხოლოდ იმის სიმბოლური დადასტურება, რომ ჩვენ ვართ სტრატეგიული პარტნიორები ამერიკის შეერთებულ შტატებთან. არის სერიოზული საკითხებზე სამშელო, რომელსაც მოიცავს ის სტრატეგიული შეთანხმება, რაც გაგვაჩნია ამერიკის შეერთებულ შტატებთან ძალიან ბევრი მიმართულებით. ასე რომ ვფიქრობ, საგანგებო მნიშვნელობა განსაკუთრებით ამ ეტაპს. ამერიკის მხარდაჭერა არ არის უპირობო. ამერიკის მხარდაჭერას აქვს ყოველთვის თავის შემადგენელი და ეს არის უპირველეს ყოვლისა საქართველოში დემოკრატიის განვითარება. რა თქმა უნდა, საქართველოს სერიოზული მხარდაჭერა ევროატლანტიკურ რეინტეგრაციის გზაზე, მაგრამ ამავე დროს ძალიან ყურადღებით ადევნებს ყოველთვის ამერიკული მხარე რა ხდება საქართველოში სწორედ დემოკრატიული გარდაქმნების თვალსაზრისით. ეს იქნება საფუძველი მომავალშიც ეკონომიკური თანამშრომლობისთვის სხვა სახის სტრატეგიული პარტნიორობის. დაახლოებით აპრილის თვიდან დაიწყო ამერიკის შეერთებული შტატების გააქტიურება საქართველოსთან მიმართებით, მას მოყვა გარკვეული სახის რეზოლუციები საქართველოს მხარდამჭერი, რომელიც შემდგომ აისახა ასევე ამერიკის შეერთებული შტატების ბიუჯეტშიც. ამას მოყვა პრემიერ-მინისტრი კვირიკაშვილის ვიზიტი შეერთებულ შტატებში, როდესაც იგი შეხვდა როგორც ვიცე-პრეზიდენტ მაიკ პენსს, ასევე ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტ დონალდ ტრამპს. ეს ტურნე მოიცავს ზოგადად სამ ქვეყანას და იგი ძირითადად შეიძლება განვიხილოთ, ასე ვთქვათ, რუსეთის საწინააღმდეგო ტურნედაც კი, რადგანაც ვიზიტები შედგება იმ ქვეყნებში, სადაც ასე ვთქვათ, გადის დაპირისპირების გარკვეულწილად ხაზები ამერიკასა და რუსეთს შორის. ამერიკის ვიცე-პრეზიდენტი საქართველოს აღმოსავლეთ ევროპული ტურნეს ფარგლებში ეწევა, თბილისის გარდა მაიკ პენსი ეწევა მონტენეგროს და ესტონეთს. მადლობ რატი ხვისტანი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მაიკ პენსის ვიზიტს პრემიერი მთავრობის ხდომაზე გამოეხმაურა, სადაც გიორგი კვირიკაშვილმა ვენეციის კომისიის პრეზიდენტთან შეხვედრის შესახებაც ისაუბრა. პრემიერის განცხადებით, მმართველი პოლიტიკური გუნდის მზად არის განაგრძელოს ვენეციის კომისიასთან მუშაობა. ნათია ქენქაძე ჩაგვერთვება დეტალებით ახლა პირდაპირ ეთერში. ნათია, გისმენთ. მთავრობის მეთაური მიიჩნევს, რომ კონსტიტუციის საკონსტიტუციო ცვლილებების პროექტი არის დახვეწილი, ის მორგებული არის ქვეყნის და საზოგადოების ინტერესებს და სრულად შეესაბამება მსოფლიოში აღიარებულ მაღალ დემოკრატიულ სტანდარტებს. გიორგი
კვირიკაშვილი აცხადებს, რომ საკონსტიტუციო ცვლილებები ხელს შეუწყობს ქვეყანაში დემოკრატიის განვითარებას, განსაკუთრებით გამოყოფს ის პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე გადასვლას და აცხადებს, რომ იზრდება პარლამენტის როლი და ცვლილებები ხელს შეუწყობს ძალთა დაბალანსებას საკანონმდებლო და აღმასრულებელ ხელისუფლებას შორის. გამოთქმულ შენიშვნებს კი მთავრობის მეთაური პოლიტიკურ მოტივებს უკავშირებს. გიორგი კვირიკაშვილი აცხადებს, რომ მმართველმა გუნდმა გადადგა ბევრი კომპრომისული ნაბიჯი და ყველანაირად ეცადა, რომ მიღწეული ყოფილიყო კონსენსუსი. მიუხედავად ასეთი შეფასებისა, რომელიც მას ოპონენტების მიმართ აქვს, მთავრობის მეთაური აცხადებს, რომ ისინი მზად არიან მესამე მოსმენამდე განაგრძონ პოლიტიკური დიალოგი და ასევე ითანამშრომლონ ვენეციის კომისიასთან. ვისმენთ ბრალდებებს იმ ადამიანების მხრიდან, რომლებმაც მწვანე შუქი აუნთეს 2010 წლის კონსტიტუციას, სადაც აბსოლუტურად დამახინჯებული იყო დემოკრატიის ყველაზე საბაზისო პრინციპები, არის აბსოლუტურად მიუღებელი. ჩვენ მქონდა შეხვედრა ვენეციის კომისიის პრეზიდენტთან, სადაც განვიხილეთ მთელი ეს პროცესი. მე გამოვთქვი ჩემი მხრიდან მზადყოფნა და ჩვენი პოლიტიკური გუნდის მხრიდან მზადყოფნა გავაგრძელოთ ვენეციის კომისიასთან მუშაობა მესამე მოსმენამდე და ასევე პოლიტიკური დიალოგიც. მთავრობის დღევანდელ სხდომაზე მინისტრთა კაბინეტის წევრებმა განიხილეს ბახმაროს სარეკრეაციო ტერიტორიაზე ქალაქ გეგმარებითი გეგმის დოკუმენტი, რომელიც ითვალისწინებს სხვადასხვა ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებას. მთავრობის მეთაურის განცხადებით, ამ პროექტების დასრულების შემდეგ ბახმარო გახდება უკვე 4 სეზონიანი კურორტი და შეძლებს, რომ მთელი წლის განმავლობაში მიიღოს ტურისტები არა მხოლოდ საქართველოსდან, არამედ მთელი მსოფლიოდან. ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ბახმარო აღარ იქნება მხოლოდ საფხულის დასასვენებელი კურორტი მცირე პერიოდით, არამედ 12 თვის განმავლობაში იქ იქნება ის ინფრასტრუქტურა, რომელიც შესაძლებელს გახდის, რომ ეს კურორტი იქცეს ერთ-ერთ ყველაზე მიმზიდველ კურორტად საქართველოში და არა მხოლოდ საქართველოში. მთავრობის სხდომა დასრულდა, მინისტრთა კაბინეტის წევრებმა განიხილეს 33 საკითხი, რომელთაგან ერთი საიდუმლო იყო. სხდომის შემდეგ კი დაგეგმილი არის მემორანდუმზე ხელმოწერის ცერემონია, რომელიც გაფორმდება ეკონომიკის სამინისტროსა და კომპანია Stadrel Rail H შორის, რომელიც შეისწავლის საქართველოში არსებულ საინვესტიციო გარემოს, კომპანია საქართველოში ვაგონმშენებელი ქარხნის აშენებას სურს. მადლობ ნათია კენკაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. საქართველოში ვენეციის კომისიის პრეზიდენტის სამდღიანი ვიზიტი დასრულდა. გამგზავრებამდე ჯანი ბუკიკიო კონსტიტუციაში შესატან ცვლილებებთან დაკავშირებით არასამთავრობო ორგანიზაციებს შეხვდა. რა შეფასებები გააკეთა უკვე დღეს ვენეციის კომისიის პრეზიდენტმა მერაბ წლუკიძე გვეტყვის. შედარებით ოპტიმისტურად იყო განწყობილი დღეს ვენეციის კომისიის ხელმძღვანელი. მან განაცხადა, რომ საკონსტიტუციო ცვლილებებში, რა თქმა უნდა, შესაძლებელია რიგი სასიკეთო ცვლილების შეტანა, მაგრამ საერთო ჯამში ეს არის კარგი პროექტი, მაგრამ ის არ უნდა იყოს მიღებული ერთი პარტიის მიერ და მას უნდა იყოს გათვალისწინებული სხვა პარტიების აზრიც, ამიტომ მისი მთავარი მესიჯია, რომ გაგრძელდეს დიალოგი, შედგეს კონსენსუსი, რათა კონსტიტუციამ შეიძინოს ლეგიტიმურობა. ძალიან ნაყოფიერი შეხვედრა მქონდა სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებთან, სწორედ მათთან, ვინც ამ პროცესში მნიშვნელოვან როლს ასრულებს, რადგან ისინი არც ერთ პოლიტიკურ პარტიას არ მიეკუთვნებიან და არსებულ პრობლემებში აქტიურად არიან ჩართულები. მოგეხსენებათ, მე არაერთი შეხვედრა გავმართე და სასურველი ინფორმაციაც მივიღე. დღეს უკვე ოპტიმისტურად ვარ განწყობილი. ჩემი აზრით არსებობს საფუძველი იმისა, რომ ვითარება გაუმჯობესდეს. გუშინმე დიალოგისკენ მოუწოდე ყველა ფრაქციას, როგორც უმრავლესობას, ასევე ოპოზიციას. მხოლოდ ამ მხარეებს შორის გამართული კონსტრუქციული დიალოგი გადაარჩენს კონსტიტუციას. ტექსტი კონსტიტუციისა ძალიან კარგია, თუმცა არის საკითხები, რაც უნდა გაირკვეს და უნდა იქნეს მიღებული არა მხოლოდ ერთი პარტიის, არამედ რამდენიმე პოლიტიკური ძალის მიერ. ორი არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი შეხვდა დღეს ჯანი ბუკიკიო. შეხვედრაზე იმყოფებოდნენ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოსა და სამართლიანი არჩევნების ხელმძღვანელები. როგორც ისინი ამბობენ, შეხვედრაზე საუბარი, რა თქმა უნდა, წარიმართა საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით, თუმცა მთავარი აქცენტები გაკეთდა საარჩევნო სისტემის ცვლილებაზე. მესამე სექტორისთვის მიუღებელია ახალი საარჩევნო სისტემის დანერგვა 2024 წლისთვის. მათი შეფასებით ეს არის დემოკრატიისთვის დაკარგული წლები, როგორც არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები აცხადებენ. ჯანი ბუკიკიო მათ ამ მოსაზრებას იზიარებს. დღესვე არასამთავრობო სექტორმა გამოთქვა მზადყოფნა, რომ შეასრულოს გარკვეული მედიატორის როლი მოლაპარაკებებში, რომელიც მათი შეფასებით აუცილებელია დაიწყოს ხელისუფლების წარმომადგენლებსა და ოპოზიციას შორის.
ცხადია ვსაუბრობდით იმაზე, რომ მიუღებელია ის, რომ დემოკრატიული პროცესების გადავადება ხდება 7 წლით ამ ქვეყანაში და ვფიქრობ, რომ ეს საქართველოსთვის არ არის კარგი. ცხადია ჩვენ ვსაუბრობდით ჩვენს როლზე ამ პროცესში და ბატონი ბუკიკიო ცხადია მიესალმა იმას, რომ ჩვენ ვართ მზად, რომ მოდერაცია გავწიოთ ამ პროცესში. მე ვფიქრობ ძალიან კარგად ესმის და ძალიან კარგად იცის აქ რა ხდება, ამიტომ დამატებითი შეკითხვები დიდად სიმართლე გითხრათ არ ყოფილა, უბრალოდ გავცვალეთ მოსაზრებები და ვისაუბრეთ სიტუაციიდან, ამ ჭიხური სიტუაციიდან გამოსulis გზებზე. ბუნებრივია მან კიდევ ერთხელ ახსენა დიალოგის აუცილებლობა და საჭიროება და ჩვენ შევთავაზეთ, რომ ჩვენც შეგვიძლია ჩავერთოთ ამ პროცესში, რომ გარკვეულწილად ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის შედგეს შეთანხმება. 40 წუთზე მეტ ხანს გაგრძელდა არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლების შეხვედრა ვენეციის კომისიის ხელმძღვანელთან, როგორც მესამე სექტორის წარმომადგენლები აცხადებენ, მათი შეხედულებები არის იდენტური იმ რეკომენდაციებისა, რომელსაც ვენეციის კომისია გასცემს. ეს მერაბ წულუკიძე იყო. მე-9 მოწვევის პარლამენტის საგაზაფხულო სესია დღეს საქართველოს ჰიმნი დაიხურება, თუმცა საჭიროების შემთხვევაში შესაძლოა დამატებით რიგგარეშე სესია ჩაინიშნოს. დღეს კი საგაზაფხულო სესიის ბოლოს ხდომაზე სახელმწიფო აუდიტის ხელმძღვანელის წლიური ანგარიშის მოსმენა იგეგმება. რა შეკითხვები აქვთ დეპუტატებს ლაშა თორდიასთან, ამას მიშა ფეიქრიშვილი გვეტყვის, რომელიც პარლამენტიდან გვერდება. მიშა, გისმენთ. დიახ, სახელმწიფო აუდიტის ხელმძღვანელი პარლამენტში რამდენიმე წუთში მოვა და დღის განმავლობაში წარადგენს წლიურ ანგარიშს საქართველოს პარლამენტის წინაშე. ლაშა თორდია ისაუბრებს ბოლო 1 წლის განმავლობაში აღმოჩენილი დარღვევების შესახებ სახელმწიფო უწყებებში და ასევე ისაუბრებს იმის შესახებაც თუ რა ტიპის რეკომენდაციები შეიძლება ჰქონდეს საკითხთან დაკავშირებით გენერალურ აუდიტორს. ამ საკითხთან დაკავშირებით უკვე კეთდება განცხადებები და პირველი შეფასებები პარლამენტში, იქნა გამომდინარე, რომ ჯერ კიდევ საკომიტეტო მოსმენებზე ლაშა თორდიას წლიური მოხსენების შინაარსი დეპუტატებისთვის ცნობილია, თუმცა ოპოზიცია დღეს სესიის მიმდინარეობისას ერთ-ერთ მთავარ საკითხად და მთავარ შეკითხვად დააყენებს თემას, რაც ეხება ფარცხალაძე თორდიას დაპირისპირებას და ამ მიმართულებით დაწყებულ გამოძიებას. მეტი უფლება და მეტი ჩვენ გვექნება შეკითხვები ყველა ამ ფაქტთან დაკავშირებით, მათ შორის ფარცხალაძესთან დაკავშირებულ ინციდენტზე, იმ კორუფციულ სავარაუდო გარიგებაზე, რომელშიც შევიდა ბატონი ფარცხალაძე თბილისის მერიასთან და საინტერესო იქნება თავად აუდიტორისგან მოვისმინოთ საქმის დეტალები და მოსახლეობისთვის ნათელი გახდეს თუ როგორ იფლანგება მუნიციპალური და სახელმწიფო ქონება, ნაცვლად იმისა, რომ ეს ქონება ხმარდებოდეს მათი პრობლემების მოგვარებით. ძალიან მნიშვნელოვანია აუდიტის სამსახურის მუშაობის ანგარიშის მოსმენა, ვინაიდან მრავალი პრობლემა წარმოჩინდა აქ, თუნდაც ის, რომ ქვეყანაში არსებობს ჯგუფი ადამიანებისა, მათ შორის ხელისუფლებაში მყოფი და არამყოფი, ან ყოფილი ხელისუფლების პირები, კლანურად გაერთიანებულები, რომლებიც იცავენ საკუთარ ინტერესებს, საკუთარ ბიზნესს. ეს თავდასხმა აუდიტის სამსახურის ხელმძღვანელზე იყო გამოწვეული მისი პირდაპირ უფლებამოვალეობის შესრულების, ასე ვთქვათ, აღკვეთით. ეს არის უმძიმესი ფაქტი და ამას ჩვენ ბუნებრივია დავსვამ დღეს. დასკვნა ძალიან საინტერესო დოკუმენტია, ყურადსაღები დოკუმენტია. გვაქვს რაღაც შენიშვნები, თუმცა ისეთი რასაც თქვენ ელოდებით, რომ ეხლა სკანდალურად გავაჟღეროთ, ნამდვილად არა. თორდიას საქმიანობასთან ფარცხალაძის ინციდენტი არ ვიცი რამდენად იყო დამოკიდებულისა დაკავშირებული, თუმცა ნასვამ მდგომარეობაში იყო კლავწები ერთი. რაღაც შელაპარაკება მოხდა, ეს მე უფრო საყოფაცხოვრებო დონეზე მიმდინარე რაღაც კამაც და შელაპარაკებას უსო გულისხმობ, თუმცა ეს ჩემი ვარაუდია, ალბათ გამოძიება დაადასტურებს ყველაფერს. პლენარული სხდომა რამდენიმე წუთში უნდა დაიწყოს დღის განმავლობაში, მაშინ როდესაც გამოცხადება შესვენება განათლების კომიტეტზე დაგეგმილია საზოგადოებრივი მაუწყებლის შესახებ კანონში ცვლილებების შეტანასთან დაკავშირებით მსჯელობა პირველი მოსმენით და ამ მიმართულებით ბუნებრივია დღის განმავლობაში გაკეთდება დამატებითი განცხადებები. გარდა ამისა, დღეს არის საგაზაფხულო სესიის ბოლო დღე, დღის ბოლოს სესია დაიხურება ჰიმნით და როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, არ არის გამორიცხული, რომ ივლისის დასაწყისში 2 კვირა დაშირდეთ იმისთვის დეპუტატებს, რომ რიგგარეშე სხდომების ფორმატში ამოწურონ ყველა ის საკითხი, რომელიც დღის წესრიგით აქვთ გათვალისწინებული. მადლობ მიშა ფეიქრიშვილი გვერდებოდა პარლამენტიდან.
ევროპის მაუწყებელთა კავშირის აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებთან ურთიერთობის ხელმძღვანელი საზოგადოებრივ მაუწყებელში მიმდინარე რეფორმასთან და საკანონმდებლო ცვლილებებთან დაკავშირებით ინფორმირებულია. რატკა ბეჩევას განცხადებით, საქართველოს საზოგადოებრივი მაუწყებელი ევროპის მაუწყებელთა კავშირის მნიშვნელოვანი წევრია. საზოგადოებრივ მაუწყებელში ბოლო დროს ძირეული რეფორმები მიმდინარეობს, ევროპის მაუწყებელთა კავშირი კი ამ პროცესს მტკიცედ უჭერს მხარს. ჩვენ დავინახეთ ბევრი პოზიტიური განვითარება და მიღწევა. ევროპის მაუწყებელთა კავშირი ყოველთვის მხარს უჭერს თვალყურს ადევნებს და მუდმივად ახლო კონტაქტშია საზოგადოებრივი მაუწყებლის ხელმძღვანელობასთან, აცხადებს რატკა ბეჩევა. ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის საგაზაფხულო სესიაზე მედიის საკითხებზე იმსჯელეს. მოხსენება ევროპის ქვეყნებში მედიასთან დაკავშირებით არსებულ გამოწვევებს ეხებოდა, მათ შორის მსჯელობის საგანი იყო საქართველოც. ევროსაბჭოში მუდმივ მოქმედი საპარლამენტო დელეგაციის წევრი ნინო გოგუაძე აცხადებს, რომ საქართველოს საუბრისას აქცენტები გაკეთა პროგრესზე, რაც ევროსაბჭოს წევრების მხრიდან დადებითად შეფასდა, თუმცა იგივეს არ ფიქრობენ ოპოზიციაში. ჩვენ რა თქმა უნდა ყურადღება გავამახვილეთ იმ პოზიტიურ პროცესებზე, რომელიც მედიის თვალსაზრისით მიმდინარეობს საქართველოში და იმ პროგრესზე, რომელიც ბოლო წლების მანძილზე აჩვენა საქართველოს ამ მიმართულებით. მთავარი არის ის, რომ ჩვენი პარტნიორები, ჩვენი კოლეგები, საპარლამენტო ასამბლეის წევრები ძალიან დიდი ნდობით ეკიდებიან იმ პროცესებს, რომელიც მიმდინარეობს ჩვენს ქვეყანაში. ევროპის სასამართლოს ეს გადაწყვეტილება, ეს უსწრაფეს 24 საათში მიღებული გადაწყვეტილება, რომელთაც შეჩერდა საქართველოს უზენაეს სასამართლოს გადაწყვეტილება, რომელიც თავის მხრივ ერთხმად მიიღეს ქართული ოცნების სამსახურში ჩამდგარმა ბრჭყალებში მოსამართლება. ეს არის ერთგვარი დიაგნოზი, რომ სამწუხაროდ ჩვენი სასამართლო სისტემა, ისე როგორც ბევრი სხვა სფერო ჩვენი ცხოვრებისა, აღმოჩნდა უკან დაწეული. ბრიუსელში ნატო შტაბ-ბინაში თავდაცვის მინისტერიალი იმართება. ბელგიის სამეფოში იმყოფება საქართველოს თავდაცვის მინისტრი. ლევან იზორიამ მონაწილეობა მტკიცე მხარდაჭერის მისიის ფორმატში დაგეგმილ ნატოს წევრი და პარტნიორი ქვეყნების თავდაცვის მინისტრების შეხვედრაში მიიღო, რომელიც ალიანსის გემდივანმა გახსნა. შეხვედრის დროს სიტყვით გამოსვლისას იზორიამ ყურადღება საერთაშორისო უსაფრთხოებისა და სტაბილურობის გამტკიცების პროცესში საქართველოს როგორც ალიანსის სტრატეგიული და სანდო პარტნიორის როლზე გაამახვილა. დღეს გლობალურ სამყაროში საერთაშორისო უსაფრთხოების უზრუნველყოფა ნიშნავს საკუთარი ქვეყნის უსაფრთხოებისთვის გადადგმულ მნიშვნელოვან ნაბიჯს და განსაკუთრებით ნატოს ეგიდით ამ ნაბიჯების გადადგმა მოუტანს საქართველოს მეტ უსაფრთხოებას, მეტ თავსებადობას ნატოსთან, მეტ ამაღლებას ჩვენი სამხედრო მზადყოფნისა იმ სტრატეგიის ფარგლებში, რასაც ნატო განსაზღვრავს. ქრონიკული დაავადებების სამკურნალო მედიკამენტებით უზრუნველყოფის პროგრამა ხვალიდან ამოქმედება. ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, მედიკამენტების მიღება შეიძლება ნებისმიერი ასაკის სოციალურად დაუცველ პირს, რომლის ოჯახისარეიტინგო ქულა განსაზღვრულია 0-დან 100,000-ის ჩათვლით და აქვს შემდეგი ქრონიკული დაავადებები: გულსის ძახვა, ფილტვის ქრონიკული და ფარისებრი ჯირკვლის დაავადებები. დიაბეტის ტიპი 2 მედიკამენტების ყოველი გატანისას პირი აფთიაქში გადაიხდის გატანილი მედიკამენტების საერთო ღირებულების 10%-ს, რაც მინიმუმ 5 თეთრი და აღემატება ლარს. ერთჯერადად ბენეფიციარს შეუძლია მიიღოს მხოლოდ 3 თვის ამყოფი მედიკამენტები. ამასთან ჯანდაცვის უწყებაში განმარტავ, რომ თუ კი მედიკამენტების გაცემის პროცესში ბენეფიციარის ოჯახი შეეცვლება სოციალურ დაუცველთა ბაზაში მინიჭებული სარეიტინგო ქულა და აღემატება 100,000, პირი ვეღარ შეძლებს მედიკამენტის მიღებას. სავარაუდოდ პირველ ეტაპზე დაახლოებით 200,000 დაანონსებული ჰქონდა საჭირო მედიკამენტის მისაღებად. პირველ რიგში ბუნებრივია პაციენტმა უნდა მიმართოს მის ოჯახის ეკიპს ან სოფლის ეკიპს, რომელიც ემსახურება მას. მიმართვის საფუძველზე ექიმი გამოწერს რეცეპტს და ამის შემდეგ ამ რეცეპტით მხოლოდ ერთხელ პირველად დარეგისტრირებისთვის პაციენტი პროგრამის მოსარგებლე მიდის სოციალური მომსახურების სააგენტოს უახლოეს განყოფილებაში. განყოფილებაში მას აწვდიან ინფორმაციას იმის შესახებ, თუ რომელ აფთიაქს უნდა მიმართოს მან. მე ასთმა მაქვს, ბრონქიალური ასთმა 28 წელია მაქვს. ეს 6 წელია სერეტიძე ვარ გადასული. 72 ლარი ღირს, 72 ლარი ძალიან შეძლებული ოჯახისთვისაც ძნელია რომ გადაიხადოს და ეს იმდენად აი უღრმესად მადლობელი ვარ ჯანდაცვის სამინისტროს, რომ ეს პროექტი განახორციელა.
უკონტაქტო პატრულირების ადმინისტრირების წესი დამტკიცდა შინაგან საქმეთა მინისტრის ბრძანებით განისაზღვრა პოლიციის სარგებლობაში არსებული ამოსაცნობი ნიშნის გარეშე ავტომატური ფოტო და ვიდეო ტექნიკის სიჩქარის მზომი ხელსაწყოს განთავსების და გამოყენების ასევე მონაცემთა დამუშავების პირობები და პროცედურები. უკონტაქტო პატრულირება შეზღუდული რაოდენობის მონაკვეთებზე განხორციელდება და ასეთ ადგილებში გამაფრთხილებელი ნიშნები დამონტაჟდება. ბრძანებით ასევე განისაზღვრა უკონტაქტო პატრულირებისას მოპოვებული ინფორმაციის დამუშავების პირობები, პროცედურები და შესაბამისი ვადები. ბრძანება ხვალიდან ამოქმედება. 2017 წლის მაისში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით ქვეყნის ეკონომიკა 5.3%-მდე გაიზარდა, ხოლო 2017 წლის პირველი 5 თვის საშუალო რეალურ მასდა 4.5% შეადგინა. საქსტატის ინფორმაციით იანვარ-მაისში ექსპორტი გაზრდილი 28.7%-ით 1 მილიარდი დოლარი, ხოლო იმპორტი 10.8%-ით 2.9 მილიარდი დოლარი. დღეს გადამხდელთა საწარმოთა ბრუნვა 5.2 მილიარდი დოლარი შეადგინა. 2017 წელს ეკონომიკური ზრდის პროგნოზი პრეზიდენტი შეადგენს. თვითმმართველობის საკითხებზე მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციები პარლამენტის იმ დადგენილებას ასაჩივრებენ, რომელიც თვითმმართველი ქალაქების და მუნიციპალიტეტების გაერთიანებას ეხება. საჯელოს ქუთაისის სასამართლოში საია 14 საათზე შეიტანს. საკანონმდებლო ორგანოში 15 ივნის მიღებული დადგენილების თანახმად თვითმმართველი ქალაქი გორი, ამბროლაური, მცხეთა, ოზურგეთი, თელავი, ახალციხე და ზუგდიდი, როგორც თვითმმართველი ქალაქები გაუქმდა და სათემო მუნიციპალიტეტებში გაერთიანდა. პარლამენტის აღნიშნული დადგენილება 2017 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოების მორიგი არჩევნების დანიშვნის დღეს ამოქმედება. თვითმმართველობის კოდექსის მიხედვით განსაზღვრულია მას შემდგომ რაც დაიწყება ამ მსჯელობა სწორედ ტერიტორიულ გაერთიანებაზე, ადგილობრივი თვითმმართველობის და გადახედვაზე, თვითმმართველი ერთეულების სტატუსთან დაკავშირებით უნდა მოხდეს მოსახლეობასთან კონსულტაციები და მხოლოდ მათთან საჯარო განხილვების შემდგომ უნდა მიიღოს შესაბამისი გადაწყვეტილება, რაც ამ მომენტში სწორედ როდესაც განვითარდა ეს 14 მუნიციპალიტეტთან დაკავშირებული მოვლენები, პროცედურები არ ყოფილა დაცული. აქედან გამომდინარე ჩვენ ვთვლით, რომ დაირღვა კანონი ამ შემთხვევაში და სწორედ სასარჩელო მოთხოვნაში ამის საფუძველზე გვაქვს მოთხოვნა. ძლიერი წვიმის შედეგად თბილისში ისანის ამგორის რაიონში რამდენიმე კორპუსის სარდაფი დაიტბორა. გაბრიელ სალოსის 4-ში მობილიზებული იყო 112-ის სამაშველო ბრიგადა, რომელმაც წყლის ამოტვმის სამუშაოები ჩაატარა. ძლიერმა წვიმამ ფონიჭალაშიც პრობლემები შექმნა. გზის სავალი ნაწილის მცირე მონაკვეთზე ქვა ღორღით ჩამოეშალა, წაიქცა რამდენიმე ხე დაზიანდა ერთი ავტომობილი. ადგილზე სამაშველო ჯგუფებმა გზის გაწმენდითი სამუშაოები ჩაატარეს. 1 საათიანი წვიმის შედეგად ელექტროენერგიის მიწოდება შეუწყდა ბაზიანის სამხედრო დასახლებას. წვიმის დროს ყოველთვის მოდის ნიაღვარი, ჩამოდის პირდაპირ პადვალში, ჩადის სარდაფში, სავსეა სარდაფი, ამოდის პირველ სართულზე. სამაშველო სამსახურებმა ოპერატიულად იმუშავა, მოხდა ხის დამუშავება გატანა, ამჟამად ველოდებით ძიმე ტექნიკას, რადგან ეს ფრაქცია, რომელსაც თქვენ ხედავთ, გავიტანოთ და გავათავისუფლოთ თავიდან ბოლომდე მოძრაობა. როგორც წვიმა წამოახვდა, მაშინვე ითიშება. არც ტრანსფორმატორს გადაფარებული არ აქვს. მისახედი არის ეს ყველაფერი. ძლიერმა წვიმამ პრობლემები შექმნა რუსთავშიც. ქალაქის რამდენიმე უბანში დადბორილი გზების გამო ავტომობილებით გადაადგილების პრობლემა შეიქმნა. დაიტბორა ლეონიძე მესხიშვილის ქუჩები. ამის მკვეთრად გავარესების გამო დაზიანდა მაღალი ძაბვის ელექტროგადამცემი ხაზი, რის გამოც რუსთავის დიდ ნაწილს ელექტროენერგია შეუწყდა. წვიმასთან ერთად ქალაქში ძლიერი ქარიც იყო. ქარმა მე-11 მიკრორაიონში ხე მოგლიჯა, რომელიც ელექტროსადენებს დაეცა და დააზიანა. დაზიანებულია ბუნებრივი აირის მრიცხველებიც. ქარმა სახურავი მთლიანად ახადა რუსთავში ერჩევლიშვილის 15 ნომერში არსებულ ბინეს. სახურავი ელექტროგადამცემ ხაზებს დაეცა და დაზიანდა. შემთხვევის ადგილზე რუსთავის ვიცემერი და ინფრასტრუქტურის სამსახურის წარმომადგენლები იმყოფებოდნენ. ზარალის დათვლა დღეს დაიწყება. 11 მიკრორაიონში ხეა წაქცეული, დაეცა გადამცემ ხაზს, გათიშულია ელექტროენერგია, დაზიანდა გაზის ხაზი, რითაც მოსახლეობას მიეწოდება გაზი. თოთრიაზე ძალიან ბევრი მოდიოდა წყლის ნიაღვრები და მეტი არ ვიცი, აწი მივდივარ იქით. ელექტროენერგია გათიშულია მგონი მთლიანად ქალაქში. მოგლიჯას ხმა კი იყო, ამ ხელა შიფერი რო წამოიყო, გავიგეთ ხმა და მე სახში წყალით ჩამოდიოდა უკვე. მოსულები კი არიან და ჯერჯერობით არ ვიცით. ნახეთ, მე მგონი გაგვიკეთებენ.
იმ შემთხვევაში თუ დემირელის კოლეჯის ყოფილ მენეჯერს დენილთა და განსახლების სამინისტრო ტოლვილის სტატუსს არ მიანიჭებს, უწყების გადაწყვეტილებას დაცვის მხარე ადამიანის უფლებების ევროპულ სასამართლოსა და საქართველოში პირველ და მეორე ინსტანციებში გაასაჩივრებს. მუსტაფა ემრე ჩაბუქის ადვოკატის განცხადებით, უარყოფითი პასუხის შემთხვევაში ადამიანის უფლებების ევროპულ სასამართლოს ექსტრადირების პროცესის შეჩერების მოთხოვნით მიმართავენ. ვახტანგ ვიჟენაძის თქმით, თურქეთიდან ჩაბუქის მიმართ გადმოგზავნილი ბრალდება სისხლის სამართლის დანაშაული არ არის. მისი თქმით, ეს პოლიტიკური ნიშნიდევნა. დაცვის მხარის თქმით, გადაწყვეტილება სტატუსის მინიჭების თაობაზე 7 ივლისს იქნება მიღებული. იმ შემთხვევაში თუ უარს გვექნება, რა თქმა უნდა, დაცვის მხარე გაასაჩივრებს ამას ჯერ პირველი ინსტანციის სასამართლოში, შემდეგ სააპელაციო სასამართლოში. ჩვენ ასევე გავასაჩივრებთ ასეთ შემთხვევაში ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში, რომელიც საერთოდ ექსტრადიციის პროცესის შეჩერების კუთხით იქნება ეს მიმართული. ცოდნის ეკონომიკა თანამედროვე გლობალიზაციის პირობებში ამ სახელწოდებით ევროპის უნივერსიტეტის ორგანიზებით საერთაშორისო კონფერენცია გაიმართა. ღონისძიებაში ქართველი, უკრაინელი, პოლონელი და მაკედონელი მეცნიერები მონაწილეობდნენ. მათ გლობალიზაციისა და მისი გამოწვევების შესახებ იმსჯელეს და ერთმანეთს საკუთარი ქვეყნების გამოცდილება გაუზიარეს. ქართველმა და უცხოელმა პროფესორებმა საკითხზე მომზადებული კვლევების შედეგები წარადგინეს, რის შემდეგაც მოეწყო დისკუსია. ძირითადი საკითხი, რომელსაც ამ ეტაპზე კონფერენცია განეხილავს, ეს არის ცოდნის ეკონომიკის კვლევის აქტუალური საკითხები გლობალიზაციის, თანამედროვე გლობალიზაციის პირობებში. ეს არ არის მხოლოდ თეორიული საკითხები და თეორიული პრობლემები, არამედ მათ აქვთ ძალიან კარგად გამოკვეთილი პრაქტიკული ასპექტები და თავისთავად ცხადია, ეს ასპექტები ალბათ გასათვალისწინებელი იქნება ეკონომიკური პოლიტიკის განმახორციელებლებისათვის. ასეთი კონფერენციების ძირითადი შედეგი უნდა იყოს ასთა დაახლოება, იმ გამოწვევების აღიარება, რომლის წინაშეც საქართველო დგას, იმ გამოწვევების აღიარება, რომლის წინაშეც ყველა ღია ეკონომიკის ქვეყნები დგას. სოფლის მეურნეობის მინისტრი გურჯაანის მუნიციპალიტეტში ხილის გადამამუშავებელ კომპანიებს, ექსპორტიორებსა და ფერმერებს შეხვდა. შეხვედრაზე ატმის სეზონთან აქტიურ ფაზაში შესვლასთან დაკავშირებული საორგანიზაციო საკითხები განიხილეს. ექსპორტის ხელშეწყობის მიზნით გამარტივებულია საექსპორტო პროცედურებიც. სურსათის ეროვნული სააგენტო და შემოსავლების სამსახური ერთი ფანჯრის პრინციპით გასცემენ ფიტოსანიტარულ და წარმოშობის სერტიფიკატებს. შეხვედრა კითხვა-პასუხის რეჟიმში წარიმართა. ყოველ წელს მოსავლის აღების წინ ჩვენ გვშეხვედრები ასეთ საორგანიზაციო საკითხებზე იმისთვის, რომ მაქსიმალურად მაღალი ორგანიზებით, მაქსიმალურად მაღალი ეფექტურობით ჩატარდეს სეზონი. სწორედ ამიტომ ჩვენ დღეს შეხვედრაზე გვესწრებოდნენ საბაჟოს წარმომადგენლები, აქედან ჩვენი სურსათის ეროვნული სააგენტოს წარმომადგენლები. საუბარი იყო ერთი ფანჯრის პრინციპით ექსპორტირების მომსახურებაზე. პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ ძირითადი პრობლემა რაც იყო, ესე იგი ეს მეორე ხარისხის ჩვენ კომპანიას ფაქტიურად გადაწყვეტილი აქვს, სულ რამოდენიმე დღეში ვფიქრობ 10 რიცხვისთვის ესე იგი ჩავთავთ საწარმოს, რომელიც არის ორიენტირებული მეორე ხარისხის ესე იგი ხილის გადამუშავებაზე. ქიმიური იარაღის აკრძალვის ორგანიზაციამ სამთვიანი გამოძიების შედეგად დაადგინა, რომ ხან შეეხუნში ასადის რეჟიმმა მშვიდობიანი მოქალაქეების წინააღმდეგ ქიმიური იარაღი გამოიყენა, კერძოდ ზარინი, ხუთავი გაზი, რომელიც ადამიანის სიცოცხლისთვის სახიფათოა. აღნიშნული ნივთიერება სასუნთქ ორგანოებს და ნერვულ სისტემას აზიანებს. ქიმიური იარაღის აკრძალვის ორგანიზაციის განცხადებას გაერთიანებული სამეფოს საგარეო საქმეთა მინისტრი ბორის ჯონსონი რამდენიმე წუთში გამოეხმაურა, როგორც თავად განმარტა, მისთვის გამოძიების შედეგი მოულოდნელი არ ყოფილა. 4 აპრილს ხან შეეხუნში განხორციელებული ქიმიური თავდასხმის შედეგად 90-მდე ადამიანი გარდაიცვალა, მათ შორის ბავშვები. გაერთიანებულ სამეფოს არასდროს შეპარვია ეჭვი, რომ 4 აპრილს ხან შეიხუნში ასადის რეჟიმმა საკუთარი ხალხი ქიმიური იარაღით დახოცა. შესაბამისად, ქიმიური იარაღის აკრძალვის ორგანიზაციის დასკვნა მოულოდნელი არ ყოფილა. გაერთიანებული სამეფოს ინიციატივაა, რომ ამ ქიმიურ თავდასხმაზე პასუხისმგებელ პირებს სანქციები დაუწესდეთ. იმედი მაქვს, ევროპული საბჭო ჩვენ პოზიციას გაითვალისწინებს. ისინი, ვინც უდანაშაულო ხალხს ქიმიური იარაღით წამლავენ, უნდა დაისაჯონ. კაიროში ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი უშიშროების საბჭოს ირანთან მიმართებაში უმოქმედობაში ადანაშაულებს. ნიკი ჰეილის განცხადებით, ოფიციალურმა თეირანმა უკვე არაერთხელ გამიზნულა დაარღვია საბჭოს მიერ დაწესებული სანქციები. კაიროს მიერ ირანის წინააღმდეგ დაწესებული სანქციების დიდი ნაწილი 18 თვის წინ მოიხსნა, თუმცა შეზღუდვები ისევ რჩება შეერაღების მიმართულებით, რაც ბირთვული შეთანხმების ტექნიკური ნაწილი არ ყოფილა. კაიროს უშიშროების საბჭოზე დარჩენილი სანქციების განხორციელების საკითხებზეც იმსჯელეს. უშიშროების საბჭოს პოლიტიკურ საკითხთა ხელმძღვანელის თქმით, 2016 წელს ინდოეთის ოკეანეში
საფრანგეთის სამხედრო საზღვაო ძალების მიერ შეპყრობილი შეერაღება ირანული წარმოშობის იყო და ირანში იყო შეძენილი. გაეროს უშიშროების საბჭოს 29 იანვარს ირანის მიერ ბალისტიკური რაკეტის გაშვებაზეც ისაუბრეს. შეერთებული შტატების და რუსეთის პრეზიდენტები ერთმანეთს ჰამბურგში დიდი ოცეულის სამიტზე შეხვდებიან. ამის შესახებ ინფორმაციას თეთრი სახლის ეროვნული უსაფრთხოების მრჩეველი ადასტურებს. დიდი ოცეულის სამიტის ფარგლებში შეერთებული შტატების პრეზიდენტი ასევე მოლაპარაკებებს გამართავს გერმანიის კანცლერთან, დიდი ბრიტანეთის და იაპონიის პრემიერებთან, ჩინეთის ლიდერთან და სხვა მსოფლიო ლიდერებთან. დიდი ოცეულის სამიტი 7-8 ივლისს გაიმართება. საფრანგეთში მამაკაცმა მეჩეთის წინ შეკრებილი ხალხისთვის მანქანის დაჯახებას სცადა. შემთხვევა პარიზის გარეუბანში მოხდა. ინციდენტის შედეგად არავინ დაშავებულა. მძღოლმა წარუმატებელი მცდელობის შემდეგ ტერიტორია დატოვა. პოლიციის ინფორმაციით ეჭვმიტანილი საკუთარ სახლში აიყვანეს, ის სომეხი წარმოშობის პირია. თავდასხმის მოტივად მამაკაცმა ბადაგლანის და ელისეის სასახლის მიმდებარედ განხორციელებული ტერორისტული თავდასხმების გამო შურისძიება დაასახელა. ამ ეტაპზე სამართალდამცველები მომხდარს ტერაქტის კვალიფიკაციით არ განიხილავენ. ნატოს წევრი ქვეყნების თავდაცვის მინისტრები ალიანსის თავდაცვითი პოტენციალის გაძლიერებაზე შეთანხმდნენ. შეერთებული შტატების თავდაცვის ბიურის განცხადებით გეგმები მოიცავს კიბერუსაფრთხოებიდან ბირთვულ შეკავებამდე სფეროებს. ახალი მიზნები საბრძოლო პოტენციალის გაძლიერებას ითვალისწინებს ისეთ მნიშვნელოვან სფეროებში, როგორიცაა მძიმე შეიარაღება, ჰაერში საწვავით უზრუნველყოფა და სწრაფი რეაგირების ძალების რიცხობრივის და ნატოს სამხედრო ბიუჯეტი 2016 წელთან შედარებით მიმდინარე წელს თითქმის 26 მილიარდი ევროთი გაიზრდება და 945.9 მილიარდ ევროს შეადგენს. მოამბე ამ დროისთვის დასრულებულია. მე 16 საათამდე გემშვიდობებით დროებით. ილოცავს